იცით ყველა მარიკა მოსაშვილის დიმიტრი ჯანელიძის სახელობის სამეცნიერო პროექტის ინსტიტუტის მთავარი მეცნიერი დღევანდელი ჩვენი შეხვედრა დაეთმობა 1960 წლების თავისუფალ თეატრს, როგორც ევროპულს, ასევე ამერიკულს. ამ სწორედ 60 წლებს უკავშირდება პოსტდრამატული თეატრის დაბადება. ჩვენ განვიხილავთ ყველაზე მნიშვნელოვან სპექტაკლებს ამ დროის განმავლობაში, ასეც მოვასწრებ თეორიულ ნაშრომებს და მოკლედ შევაფასებ ფილოსოფიურ ტენდენციებსაც, რომლებმაც გავლენა მოახდინეს ამ სპექტაკლების ავტორებზე. მიმოვიხილავ მთლიანად ამ ათწლეულს და მის უნიკალურ ადგილს მე-20 საუკუნეში. რა არის პირობითად 50-იანი წლები და რა არის 60-იანები? ნებისმიერი მოვლენა თეატრალური იქნება ეს პოლიტიკური განიხილვა საერთო კონტექსტში. თუ ჩვენ საუბრობთ მაინდამაინც 60-იანებზე, გამიჩნდება კითხვა, რომ რაღა მაინდამაინც ამ 60-იან წლებში. ესე იგი გარკვეული ჭრა არსებობს, რომელიც ამ ათწლეულს უნიკალურს ხდის. მე არ განვავრცობ თემებს, მხოლოდ აღნიშნავ მათ იმისთვის, რომ ადგილი მოუნახოს სპექტაკლებს. ერთი სიტყვით რომ თქვა, 60-იანები ეს გახლავთ მოდერნიზმიდან პოსტმოდერნიზმში გადასვლის წლები. ამ თვალსაზრისით ეს გლობალური მოვლენაა, ეს კრიზისის ეპოქაცაა. კრიზისის არ არის გაგებით, რომ ეკონომიკური პრობლემები უდგას ადამიანებს ან ცუდად ცხოვრობენ. არამედ კრიზისი იმისა, როცა ერთი კლასი ებრძვის მეოთხეს. ანუ აქ ივადება კლასობრივი ბრძოლა, არ ივადება უკაცრავად, ეს დიდი ხნის დაწყებული იყო, მაგრამ კულმინაციას აღწევს 60-იან წლებში. მოდერნიზმი მიმდინარეობა, რომლითაც ხასიათდება მე-19 საუკუნის ბოლო და მე-20 საუკუნის დასაწყისს და ეს მიმდინარეობა დაბადებული ამ საუკუნის მიჯნაზე გება საკითხი, რომ ის აუცილებლად უნდა ჩანაცვლდეს რაიმე აღით, რაღაც უნდა შეიცვალოს. აქ არ არის მიმდინარეობების არ გვაქვს საქმე მიმდინარეობების ჩანაცვლებასთან, არც ფილოსოფიური სკოლების საქმე იმაშია, რომ პოსტმოდერნიზმი ეს სინამდვილეში არც არის მიმდინარეობა. ეს არის მსოფლმხედველობა, რომელშიც მოიაზრება უამრავი მიმდინარეობების შეთავსება და ერთიანობა გაერთიანება. აღნიშნავ მთავარ მახასიათებელს. მოდერნიზმის დროს ავანგარდული ნოვატორული ხელოვნება გასაგები არ არის ფართო მასებისთვის. აი იწყება კონფლიქტი და პოსტმოდერნიზმი უკვე იღებს საკუთარ თავზე ამ ფუნქციას, რომ ის უსკრული, რაც არსებობს ფართო ადამიანთა წრესა და ავანგარდულ ხელოვნებას შორის ამ უსკრული შევსებას ისახავს მიზნად. კიდევ რა არის მეორე მიზანი დამახასიათებელი პოსტმოდერნიზმისთვის, მე ესე ვიტყოდი, რომ ეს არის უკანასკნელი რევოლუციური სიტუაცია ევროპაში. პირდაპირ გადებით. თქვენ მეტყვით, რომ პოლიტიკური დაძაბულობა ყოველ წელს და ყოველდღეა ევროპაში და მსოფლიოშიც, ხო? მაგრამ მე გულისხმობ აი ამ კლასების ბრძოლას. არ არის მნიშვნელოვანი ხალხის მინადვილის კლასობრივ ბრძოლაში, მაგრამ პროცესი, რომელიც დაიწყო მე-19 საუკუნის შუა წლებში, დასრულდა სწორედ 1960-იანი წლების ბოლოს. ეს არის სოციალური უკმაყოფილების აფეთქება, რომელიც გამოვლინდა თაობებს შორის ბრძოლაში. რა არის თაობებს შორის ბრძოლა? ის ღირებულებები, რაც უყალიბდება 60-იანელებს, მთლიანად ეწინააღმდეგება არსებულ სოციალურ წესრიგს, ანუ ბურჟუაზიულ წყობას. სოციალურ-პოლიტიკური მდგომარეობის გამწვავება ხდება 1968 წელს. სწორედ ამ წელს მოხდა კულტურული რევოლუცია მაისში, პარიზში. რა თქმა უნდა, თავად პროცესი დიდხანს მიდიოდა, ის დაიწყო მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე, 68 წელს მიაღწია კულმინაციას. მეორე მხრივ რა პროცესები ვითარდება აღმოსავლეთ ევროპაში. 68 წელი არ არის მარტო პარიზის მაისის მოვლენები, ხო? 1968 წლის აგვისტოში საბჭოთა ჯარები შეიჭრა ჩეხეთში. ჩეხეთიც მოწმე ქვეყანა იყო საბჭოთა კავშირისთვის, მაგრამ მიიღეს ასეთი გადაწყვეტილება და მოახდინეს ჩეხეთის ოკუპაცია. რა თქმა უნდა,
მუშაობს თაობებს შორის ბრძოლასთან, მაგრამ არც კლასობრივ ბრძოლასთან, მაგრამ ეს ის ჯაჭვის ნაწილია იმ პროცესით, რაც მაშინ ვითარდებოდა რაც მაშინ ხდებოდა ევროპაში. საერთოდ რა შეხება აქვს ჩვენ თემასთან ჩინეთის 1966 წლის რევოლუციას, მაგრამ მაინც უნდა გავიხსენოთ, იმიტომ რომ მე დაგჭირდება ჩინეთის 1966 წელს ჩინეთის ახალგაზრდებმა გადაწყვიტეს, რომ 1000 წლეულებით დაგროვილი კულტურაზე ეთქვათ უარი და შეექმნათ ახალი სახელმწიფო. მაგრამ აქ არის ძირეული განსხვავება ევროპა ანგლო-საქსონური ქვეყნების კულტურული რევოლუციასა და ჩინეთის კულტურული რევოლუციის შორის. ჩინეთში ეს რევოლუცია ზეიდან მოდის, ანუ მაოსგან მოდის ყველაფერი და ანგლო-საქსონურ ქვეყნებში პირიქით ქვევიდან. ეს არის სტუდენტური ახალგაზრდული მოძრაობა. აი ეს განსხვავება აი ამ ორ ფაქტს შორის. ნუ 60-იან წლებს უკავშირდება სტრუქტურალიზმის დასრულებას და მისი გადასვლა პოსტსტრუქტურალიზმში, ხო? სტრუქტურალისტებისთვის ყველაფერი არის სტრუქტურირებული, ანუ ყველაფერი ვიცი. და პოსტსტრუქტურალიზმი ყველაფერს არ უარყოფს, მაგრამ ეხლა წაგიკითხავთ, რა განსხვავებებია სტრუქტურალიზმსა და პოსტსტრუქტურალიზმის შორის. მოწესრიგებული სისტემური სტაბილური, ეს არის სტრუქტურალიზმი, პოსტსტრუქტურალიზმი ქაოტური მრავალფეროვანი მუდამ ცვალებადი. ნიშანთა დახურული სისტემა, სადაც წესები განსაზღვრავს მნიშვნელობას, ღია სტრუქტურალიზმში არასტაბილური სისტემა, სადაც მნიშვნელობა მუდამ ხელიდან გვისხდება. სტრუქტურალიზმი ტექსტს აქვს სტრუქტურა, რომელიც მკვლევარმა უნდა გაშიფროს, ტექსტს აქვს უამრავი მნიშვნელობა, მკითხველი თავად ქმნის აზრს. მეცნიერული ობიექტურობის მიღწევა მოდელების შექმნა. ყოველგვარი ობიექტურობის წყალებში ეჭვებს დაყენება და ილუზიების მსხვერპლობა. აი ეს განსხვავება იყო სტრუქტურალიზმსა და პოსტსტრუქტურალიზმის შორის. ნუ პოსტსტრუქტურალისტები არიან დერიდე, ჟილ დელიოზი, მიშელ ფუკო და მათი ფილოსოფია ლუი ბარტის ნაშრომით ხდება პოსტსტრუქტურალიზმში. მათი ფილოსოფია სტრუქტურირებულია სწორედ სამეცნიერებში. თუ შევაჯამოთ ამ გლობალურ მოვლენებს და გამოვყოთ იმას, რაც ჩვენთვისაც საინტერესო, მივხვდებით, რომ სახელმწიფოებისთვის პრობლემა ხდება კულტურა. ხოლო ახალგაზრდებისთვის კულტურა აღიქმება როგორც დადგმული სიარაღი, ბატონობის დამონების საშუალებად სახელმწიფოს მხრიდან. ნუ ეხლა ჩემი აზრით ფორმულება მოვახდინე სამეცნიერების მთავარი პრობლემის. და კიდევ საინტერესოა, რას ვშორდებით ჩვენ სამეცნიერებში, რაზე ვამბობთ რუას და რა იბადება ამ წლებში. ეს ყველაფერი აისახა პიტერ ბრუკის სპექტაკლში მეფე ლირი. ნუ პიტერ ბრუკი რო განსაკუთრებული მოვლენაა მე-20 საუკუნისთვის, ეს უკვე ფაქტია და არ არის საკამათო. ეხლა ჩვენს სახელმწიფო არა, ჩვენი არის ოღონდ სიგარეტის რეცეპტი ხოლმე იქნება. აი რას ვიმშვიდობებით ბრუკი არის მოვლენა, მოკლედ მე-20 საუკუნის, ბრუკის ბიოგრაფიის მოხდა და რაც 50-იანებამდე გააკეთა, ამის ჩამხელს არ დავიწყებთ, არ ჩამხმევდეს, იმიტომ რომ ამის დრო არ გვაქვს, მაგრამ ერთი რამ ნამდვილად უნდა ითქვას. ბრუკმა თავის ხანგრძლივი შემოქმედებითი გზის განმავლობაში გაიარა ყველა ის კულტურული განვითარების ეტაპი და გაატარა საკუთარ შემოქმედებაში. ამისი ნათელი მაგალითია სწორედ ჩემი ნახსენელი მეფე ლირი. მეფე ლირამდე ბრუკი 1955 წელს გავს ჰამლეტს. მეფე ლირსაც და ჰამლეტსაც თამაშობს ინგლისელი დიდი მსახიობი პოლ სკოფილდი. ამ იძულებული ვარა 50-იანებზე ვილაპარაკო. რა ხდება 50-იანებში?
სწორედ ამ დროს იბადება სხვადასხვა მიმდინარეობა და სწორედ ამ 10 წელში იწყება ეგზისტენციალიზმის ეპოქა. 30-40 წლებში ჩამოყალიბდა, მაგრამ აქტიურად ამ დროს იწყება. გასაგებია, რომ ეგზისტენციალური მოდელი რა არის ეგზისტენციალური მოდელი? პიროვნების პასუხისმგებლობა და თავისუფლების იდეა, ხო? ეს იქცევა ამ საზოგადოების განუყოფელ ნაწილად. მაგრამ ამავდროულად ამ დროს იბადება განსხვავებული მოვლენა, რომელსაც აბსურდი ქვია. ამ მოდერნისტული, ანუ ეგზისტენციალური თეატრალური მიმდინარეობის აბსურდის თეატრალური მიმდინარეობის ფილოსოფიური საფუძველი გახლავთ ეგზისტენციალიზმი, რომელიც მე-20 საუკუნის 30-იან წლებში აღმოცენდა, ავითარებდა თეზის გარე სამყაროს აბსურდულობაზე, ადამიანურ ყოფაზე, ინდივიდის მარტოობაზე. ეს იზოლაცია არ ექვემდებარებოდა გაგებას და მით უმეტეს ცვლილებას. სულის შემძლრელი მარტოობა შთანთქავს ადამიანის ნებელობას და მას აბსურდულ სიტუაციაში აღებს. ტრაგიკული გახელეჩილობა აბსოლუტსა და ადამიანს შორის, ინდივიდის გაუცხოება სამყაროს წესრიგთან, ძირითადი თემებია ეგზისტენციალისტი მწერლების. თუ აბსურდის ლიტერატურის ფილოსოფიური წყარო ეგზისტენციალიზმია, მისი ესთეტიკური საყრდენი გახლავთ თეატრალური ხელოვნება. აბსურდის თეატრი ეს არქაული ტრადიციისკენ მიბრუნება. კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი შემადგენელი აბსურდის დრამისა არის უფონა და ნიღაბი, საცირკო ელემენტები, ასევე მარიონეტების თოჯინების თეატრიც. ეს ყველაფერი სათავეს იღებს შუა საუკუნეების მირაკლი ფარსიდან, შემდეგ კი აღორძინების ფუნდამენტური თეატრალური ჟანრი კომედია დელარტა ხდება აბსურდის ინსპირაცია. გავლენები, რა თქმა უნდა, არსებობს, პარადიგმების მოძიებას მრავლადაა შესაძლებელი, მაგრამ არ უნდა დავიწყოთ, რომ აბსურდის თეატრი მხოლოდ უფონადა და ნიღბების კომედია არ არის. ის დატვირთულია ყოფიერების სევდით და ფრუსტრაციით. სიტუაციის აბსურდულობით გამოწვეული სასოწარკვეთითა და ტრაგიზმით. კომიკური ტრადიციის გავლენა აშკარა, ამავდროულად თვალნათელია სურეალისტური და ექსპრესიონისტული სკოლების ფრანც კაფკას და ალბერ კამიუს ნაშრომებში გაჟღერებული იდეების გავლენა. გასაგებია, რომ ამ ტიპის ლიტერატურასთან დამოკიდებულება იმ დროს უკეთეს შემთხვევაში იუმორისტული იყო, ანუ სიცოცხლეში და მკითხველშიც და მაყურებელშიც. მაგრამ დიდხანს არ გაგრძელებულა ეს ირონიული დამოკიდებულება. გარდატეხა მოხდა 5 იანვარს 1952 წლის, როდესაც პარიზის თეატრ ბაბილონში და ბეკეტმა დადგა თავისი გოდოს მოლოდიაში. ამის მერე იწყება ხისიერი ტრიუმფი აბსურდის, რომელსაც ბუნებრივი აქვს საოცრად მკვეთრი სტრუქტურა. ადამიანებს არ შეუძლიათ გამონახონ საერთო ენა და არაკომუნიკაბელურობა ეს არის მთავარი პრობლემა, რომელიც დაყენებულია აბსურდში. ერთადერთი საშუალება ურთიერთობის ადამიანებს შორის გახლავთ სიტყვა, რომელიც აბსურდში ადამიანებს არაფერში აღარ ადგენდა. ეს იმაზე კი არ არის, რომ ერთს არ ესმის მეორეს, არამედ იმაზე, რომ სათქმელი არაფერია. არა, ეს არის ის, რომ ამის მოტანა ადამიანს აღარ შეუძლია. აი როგორ არის გოდოს მელოდიაში, ხო მოდის ეს ბიჭი, რა თქვა გოდომრად არაფერს არ აკარებს. იმიტომ რომ ადამიანებს სათქმელი აღარ აქვს. ეს ის ეპოქა, როცა იმდენი ტანჯვა აქვს ადამიანებს გამოვლილი, რომ საყრდენი ფაქტორში აქვს გამოცდილი და ეს დაინახეს სწორედ აბსურდისტებმა და მათმა ორმა გენიალურმა წარმომადგენელმა იონესკომ და ბეკეტმა, ხო? დაინახეს ეს და გაატარეს ლიტერატურასა და ხელოვნებაში. უცნაურია, ხო, როგორ მოერგო თეატრს აბსურდისტების ლიტერატურა, სადაც სიტყვა არ არის, ხო, სიტყვა არ არის, მაგრამ ძალიან სახიერი და ძალიან მეწყველია ყველა ეს პიესა, რომელიც თქვენ ჩემზე კარგად იცით. მე გავამახვილე ორ მიმდინარეობაზე ყურადღება იმ დროინდელ და კიდევ ერთი რამ უნდა აღნიშნო, რომ აბსურდსა და ეგზისტენციალიზმის შორის რა განსხვავებაა. აქაც არის აქ პასუხისმგებლობას ვერ იღებენ, აქაც არის სასოება, სასოწარკვეთა, როგორც ეგზისტენციალიზმში, ასევე აბსურდში, მაგრამ ეგზისტენციალიზმი მომწონს. ეგზისტენციალისტები თავაზობენ გამოსავალს და გეუბნებიან, რომ გვირაბის ბოლოს არის სინათლე, აბსურდისტები გეუბნებიან, რომ არაფერიც არ არის.
შეეჯახებით ყარ კედელს. ანუ აბსურდისტებისთვის გამოსავალი არ არსებობს. აი ამ ორ მიმდინარეობაზე იმიტომ შევჩერდი, რომ აი ამ სპექტაკლში რუკის მიერ დადგმულში 1962 წელს აქ ხედავთ ეგზისტენციალიზმსაც, აბსურდსაც და რუკმა გამოიყენა ბერტოლტ ბრეხტის ეპიკური თეატრის სწავლებიდან ეპიზოდები. ბრეხტმა საკუთარი თეორია 30-იან წლებში შექმნა, მაგრამ ეს თეორია პრაქტიკაში სწორედ 50-იან წლებში განხორციელდა და დიდი რეჟისორები თითქმის ყველა გადის სწორედ ბრეხტის ეპიკური თეატრის გზას, ამას სტრელერიც გაივლის ბრუკიც და ბევრი სხვაც. ბრუკის რაც შეეხება ბრუკის ლირს და სკოფილდის შესრულებით, ბრუკის ლირი არის ეგზისტენციალური გმირი. ის უარს ამბობს ძალაუფლებაზე თავისუფლების სასარგებლოდ. თავისუფლებისკენ სწრაფას საით მივყავართ ქაოსისკენ. რაზეც ახლა ლაპარაკობ, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დრამატურგიულ ნაწარმოებში დევს. ბრუკს არ გამოუგონებია, უბრალოდ ამოიღო იქიდან და წინ წამოწია პიროვნების პასუხისმგებლობა. აი სანამ მეფია სკოფილდის ლირი მან არაფერი არ იცის, ვერაფერს ვერ ხედავს და არაფერი არ იცის. და ის უნდა გახდეს ადამიანი, ან უნდა მოიხსნას ეს თავისი გვირგვინი, რომ დაიგოს როგორ არის ადამიანი მოწყობილი, რა არის თავად ადამიანის არსი. ბუნებრივია სპექტაკლი არის მარტოობაზე და აქ გაგიხსენებთ ძირითად ფორმას ამ სპექტაკლისა ისე როგორც მე მას ვხედავ. ბრუკმა დაგვეხატა სამყარო სიკეთისა და ბოროტების მიღმა. აქ ვერც ერთ პერსონაჟს ერთ მნიშვნელოვნად ვერ დავარქმევთ ამ ბოროტს ან კეთილს. ლირი შემკრობილია თავისუფლების იდეით, მას სურს ისე იცხოვროს, როგორც თავად უნდა. და ამ თვალსაზრისით ის გვევლინება აბსურდის ადამიანად. ანუ მას მოაქვს ქაოსი და აქ ვახულდები ყველაზე მთავარს. აი რა ხდის ამ კონკრეტულ სპექტაკლს იმ დროისთვის თანამედროვე. ქაოსის მომტანი ადამიანი, როგორც წესი, უნდა დაუპირისპირდეს სამყაროს, საზოგადოებას. მაგრამ ამ სპექტაკლში მსგავსი არაფერი არ ხდება. პირიქით, ის თანხვედრაშია ამ გარემოსთან, ვინაიდან აქ სამყარო ქაოსია. აი ეს არის აბსურდული იდეა. შექსპირთან სამყარო ჰარმონიულია და ეს ტრაგიკული გმირი უნდა ამოვარდეს ამ ჰარმონიიდან, შეეჯახოს კატასტროფას და მე მხოლოდ სიკვდილით დაუბრუნდეს ისევ ჰარმონიას, ხო? ამ ჰარმონიაში ბრუკთან ესე არის, ბრუკთან სამყარო მთლიანად ქაოსის წესებითაა ნაშენები და ამ შემთხვევაში ლირი ასახავს ამ ქაოტურ სამყაროს. სამყარო და ლირი ერთმანეთთან არიან თანხვედრაში. აბსურდული გმირი და ქაოტური სამყარო, რომელშიც არ არის არანაირი ლოგიკა. პოლ სკოფილდი, როგორც გითხრათ, დიდი მსახიობი იყო, 52 წელს ითამაშა თანამედროვე ჰამლეტი, ძალიან ახალგაზრდა ენერგიული, ეს ლოგიკურიც იყო, იმიტომ რომ იმდროინდელი ინგლისი არის აბრაზებული ახალგაზრდების პოლიგონი, იქ იყო ახალგაზრდა, ლირში უკვე 7 წელი, 8 წელი არა. ხო, 7 წელია გასული, ის აღარ არის ესეთი ახალგაზრდა, მაგრამ არის ძლიერი, ჯანღონი ცალსე და მთელი ტრაგიზმი ბრუკის ლირის არის იმაში, რომ ეს ჯანღონი ცალსე კაცს ფინალში, აი თქვენ ხედავთ ეს პოლ სკოფილდია მივხვდით ალბათ და ეს არის ფინალური სცენა ბრუკის ლირის. ფინალში ეს ხელზე გადასვენებული გამოყავს კორდელია. ის კლდესავი ძლიერი კაცია, მაგრამ ვერ იცავს იმ ერთადერთ ღირებულ და ნათელ ადამიანს თავის ცხოვრებაში. ასეთია ფინალური ნაწილი და ლირი აქ ხდება, იმიტომ რომ ცხოვრება მისთვის ხდება გაუსაძლისი. აქვე არ შემიძლია არ ვახსენო, ჩვენთან 97 წელს იყო პრემიერა, მე მგონი სტურვას მეფე ლირის, რომელიც არანაკლებ გენიალური სპექტაკლი იყო, სადაც ლირი, აქ ლირის კორდელია გამოყავდა ხელზე თოქ გამოგმული და მოათრევდა სცენაზე. გასაგებია აქ იდეა სტურვასი, რომ ლირი დამნაშავეა კორდელიას სიკვდილში, მაგრამ აქ
თეატრალური ენა არის გროტესკი. ეს ენა იბადება 70-იანი წლების ბოლოს. ბრუკთან სხვა რამეა პირიქითაა დასაწყისში ის არის ეგზისტენციური პერსონაჟი, მაგრამ ბოლოს ხდება აბსურდული. ეს მისი მარცხი სწორედ არის აბსურდის ნაწილი. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ამ სპექტაკლის სახელმწიფოდ ბრეხტი რაღაცაშია. მაგრამ სპექტაკლში ყველაფერი იყო მიმართული იქითკენ, რომ მაყურებელს დაეცნობიერებინა თითოეული მომენტი სპექტაკლისა, გადაეაზრებინა. აქ შუა სპექტაკლში იმთებოდა მჭახე განათება მაყურებელთა დარბაზში, რაც გაოცებას ვერ დავი, შის, ალბათ შის უცბად რომ იქნება ჩაბნელებული დარბაზი, ცოტა შეგეშინდება და მე იწყებ ფიქრს, რომ რატომ მოხდა ეს ასე. ეს მთლიანად ეპიკური თეატრის ხერხია. ხატრული ხერხის გამოყენება, რომ გააცნობიერო რა ხდება სცენაზე ამ მომენტში. მეორე მომენტი, რაც ისი დაშვებაც მოხდა მეფე ლირში და ესეც ეპიკური თეატრის ნაწილია, ბოროტების ყოველდღიურობა, ანუ ბოროტების ყოფაში გადმოტანა. აი, შექსპირთან გლოსტერის თვალების დათხრა ეს არის ბოროტებაზე რეაქციის აქტია, ხო? ბრუკთან ისე ითხოვს თვალებს, თვითონ ეს ყოველდღიურობის ნაწილი იყოს. აი, გლოსტერი გასის თავისთვის დაითხოვს თვალებს, მერე მას გასწევენ სცენის უკანა მხარეს და ეს მსახიობი აგრძელებს საკუთარი რეპლიკების წარმოთქმას. ეს ხდება გარკვეული ნორმა. ბრუკი უტრირებას კი არ უკეთებს ამ უბედურებას, არამედ ამიწევს, აყოფითებს. გასაგებია ამის გადააზრება აუცილებელია მაყურებლისთვის. ანუ ეს არის 60-იანი წლები, ეგზისტენციალური დასაწყისი ბრუკის სპექტაკლის, გადადის ყოფის აბსურდულობაში და ბრუკის მეფე ლირი ამის საუკეთესო ილუსტრაცია. ის აღწევს კოლოსალურ პოპულარობას, როგორც კი გაიმართება მეფე ლირის პრემიერა, ერთ ღამეში ხდება ბრუკი პოპულარული, მაგრამ ჭკვიანი კაცია და ხდება, რომ ესე გაგრძელება აღარ შეიძლება. 40-იანი წლებიდან რაც გაუკეთებია, ის იმას აღარ ვიტყვი, რომ მეძლის სიყვარული დადგა ფაუსტუსი, მაგრამ რომეო და ჟულიეტა იყო, რომ ის პირველ წლის 56 წელი, ხო? აი, რასაც აკეთებდა იქიდან მოყოლებული, აი, 62 წლამდე, ეს ამ ყველაფერს ტოვებს, გარშემო იკრებს დას, სამეფო აკადემიის ახალგაზრდა მსახიობების ჯგუფს და ამერიკელ რეჟისორ ჩარლზ მოროვიცთან ერთად იწყებს თეატრალურ ექსპერიმენტს. მისი თეატრალური ექსპერიმენტი იწყება აიძულებს მიუახლოვდი იმ ხალხს, რომელსაც განსაზღვრა თავის დაუნებურად და ისე არც გაუგიოებს დიდი ხნის გარდაცვლილი იყო უკვე სწორედ ეს 60-იანი წლები. 1973 წელს ბრუკი და მოროვიცი დაარქმევენ არტოს სეზონს. არტო იყო რევოლუციონერი. შემთხვევითი არ იყო, რომ აი სწორედ მაისის მოვლენების დროს, რომელიც უკვე ვახსენე, სტუდენტები კედელზე წერდნენ სამ სახელს, ნიჩეს, არტოს და სარტრს. სარტრზე და ნიჩეს ამბობს ჩვენ ვერ ჩაუღმარდებით, ვერ მოვასწრებთ, მაგრამ აი არტოზე კი უნდა ვისაუბროთ. არტო ამოუწურავი შემოქმედია, ის იყო პოეტი, მსახიობი, როგორც თეატრის, ასევე კინოს რეჟისორი, როგორც თეატრის, ასევე კინოს სიურეალისტური თავის თეატრი დააარსა გამოვიდეს ერთ-ერთი დაჯგუფებიდან. იყო თეატრის თეორეტიკოსი, იყო ფილოსოფოსი, გატაცებული აღმოსავლური სწავლებები. ეს ყველა მიცით ალბათ, რომ ვალიურმაც ეტყვება, როგორ გავლენა მოახდინეს არტოზე. და ის სულ წერდა, მიუხედავად იმისა, რომ ჰქონდა ფსიქიკური პრობლემები, არაჯანმრთელი კაცი იყო და ამასთანავე იყო დამოკიდებული ჰეროინზე, ის მაინც წერდა და წერდა, ისე წერდა, რომ თავის დროში ვერ იქნა გაგებული. 1929 წელს გამოსცემს 30-იან წლებში დაბეჭდილ საკუთარ სტატიების კრებულს, რომელსაც თეატრი და მისი ორეული ჰქვია. ამ კრებულში შესულია რამდენიმე სტატია, მაგრამ მხოლოდ შესავალია ახალი. ამ შესავალს დაარქმევს არტო, თეატრი და კულტურა და სწორედ აქ ჩამოაყალიბებს იდეას, რომ
კულტურა არის დათვლილი სიარაღი სახელმწიფოს ხელში. წარმოიდგინეთ, ამას წერს 36-37 წლებში, მაგრამ როგორც გითხარით, ეს მისი დრო არ არის, ვერ იქნება გაგებული. სწორედ 60-იანებში მოდის არტოს დრო. ამიტომ მე ვეცდები ორი სიტყვით ახსნა რა მოუტანა მან 60-იანელებს და 60-იან წლებს. მთელი თეატრალური სისტემა არტოსი გვასწავლის იმას, რომ თეატრს შეუძლია ადამიანის განთავისუფლება წარსულის მარწუხებისგან. აი ბეკეტიც რო იწყებს ფრანგულად წერას და უარს ამბობს ინგლისურ ენაზე. იმიტომ კი არა, რომ ამ ფრანგული უკეთესად იცოდა. მას უნდოდა რომ მოეშორებინა ეს ინგლისური ლიტერატურის საუკუნეების განმავლობაში დააგროვილი ტვირთი და უნდოდა რომ ახალ ენაზე შეექმნა ახალი სამეთოდო ენა. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც წერს ის გოდოს მოლოდეში ფრანგულად. ცნობიერების განთავისუფლებისკენ არის მიმართული მთელი მისი ნაშრომები. არტოს გაგებით ადამიანი თაობიდან თაობაში ახდენს საკუთარი თავის რეალიზებას. როგორ? ის იბადება, იკვებება, მრავლდება, რაღაც დანაზოgs აკეთებს, იქნის ეკონომიკურ დოვლას და მერე ხდება. მაგრამ არტოს აზრი, სად არის ის? აი ვისთვისაც მოდის ამ ქვეყნად ადამიანი. რაში ადამიანის დანიშნულება? რა თქმა უნდა, ამბობსა და წინააღმდეგობაში. ნორმების ნგრევაში. არტოსთვის თუ არ იბრძვი, ესე იგი მკვდარი ხარ. და რა უნდა ქნას ადამიანმა, რომ ის სულიერი პოტენციალი, რომელიც გამომუშავდა საუკუნეების განმავლობაში რეალიზდეს, ნაღდი გახდეს. რაც ხდება არტოსთან სცენაზე, ეს არ არის წარმოსახვა. მსახიობი არტოსთან არ თამაშობს. ჩვენ რა წარმოგვიდგენაო, ჩვენ წარმოგვიდგენა თეატრი ასეთია, რომ მე ვთამაშობ, გავდივარ სცენაზე და გარდამისახები სხვა, ხო? არტოსთან კი პირიქით არის. ორეული, აი ეს ორეული. არის თვითონ მსახიობი, რომელმაც გადალახა პიროვნული ინდივიდუალიზმი. რა თქმა უნდა, ეს ნიცშეს თეზისია, კოლექტიური არაცნობიერით გადავლახოთ ყოველივე პიროვნული, ხო? არტოს თეატრის ამოცანაა პიროვნული სუბიექტივიზმის გადალახვით კოლექტიური არაცნობიერის მიღწევა. გასაგები არის სასტიკი თეატრი, იმიტომ არ ქვია არტოს თეატრი გაუცილებლად სისხლებით დაგდიოდეს. სასტიკი არის არტო მსახიობების მიმართ მსახიობების წვნის დროს და არტო არის დაუნდობელი მაყურებელთან. მაყურებელი უნდა ისე შეეძრა, რომ ის იგივე ის არტოს თეატრი არის, რომ მოვიდა თანაბრძნო ან შეშფოთს და რაღაცა ისწავლა და გავიდა და დაუბრუნდა თავის ცხოვრებას. ეს არ უნდა არტოს. არტოს უნდა რომ ისე შეეძრას ის მაყურებელი, რომ ის ვერასდროს ვეღარ დაუბრუნდეს თავის საკუთარ საწყის წერტილს და დაიწყოს ფიქრი და მსჯელობა ადამიანურ მოვალეობა არსზე და დანიშნულებაზე. კოლექტიური არაცნობიერიც იცით, რომ მაინც ვიტყვი, რომ არ შემომედავთ, მე ეს არ არის არტოს ტერმინი, არ დავხმარებს მას. ეს იუნგის როცა 30-იან წლებში იუნგი ჩამოაყალიბებს თავის სწავლებას, ეს არის მისი ტერმინი. არტოსთან აღვხვდებით ამ ტერმინს, მაგრამ გასაგებია, რომ სწორედ ამაზეა საუბარი. ანუ რაზეა საუბარი? არქეტიპებზე გასვლაზე, საერთო საკაცობრიო ენის გაგებაზე ქვეცნობიერის დონეზე. ამ გაგებით მსახიობი სცენაზე საკუთარ თავს პოულობს აი ორეულში და სცენაზე მსახიობი კი არ ანსახიერებს ვიღაცას, არამედ წყალი დავიო, კაცრავად რა წაწყალი. წყალი მომდა. ჩქარა ხო ჩავეტიო დროში და ანუ კი არ ანსახიერებს ვიღაცას, არამედ სცენაზე აჩვენებს ნამდვილ არსებობას, საკუთარ არსს. არტოსთვის სოციალური დოგმების პირობითია ბინადია რომელიღაც ფორმაციას თუ რელიგიურ სწავლების ცხოვრებაში გატარება მომდება ვიღაცას და ამიტომ ჩვენ თუნდაც გავემორჩილოთ ამას. აქ გადალახულია საზოგადოებისა და პიროვნების დიქტატი. გასაგებია, რომ ამ პრობლემებზე ბრეხტიც მუშაობდა, აბსურდისტებიც მუშაობდნენ, მაგრამ ისინი იქ საუბარია სოციალურ შრეებზე. არტოსთან კი მხოლოდ სოციალური პრობლემა არ არის, აქ დგას სირთულე იმის
გაცნობიერების თუ რა იქცა კულტურა, მაგრამ საკითხი არ დგას ისე, რომ აურაცხმანამდე იყო, ყველაფერი უნდა განადგურდეს და დაიშალოს. აქ ლაპარაკია, როგორ უნდა გადაიღოს სტაგნაცია და როგორ უნდა გამოვიდეთ აქედან, როგორ უნდა ჩადგეს კულტურა ისევ ხალხის სამსახურში და როგორ უნდა დავძლიოთ ჩვენ აი ეს ბიდერმაიერული ინდივიდუალიზმი. აქ ისე უნდა დავუბრუნდეთ პიტერ ბრუკს. ეს დასი მუშაობს იმაზე, რომ სიტყვაზე წინ დააყენოს თუნდაც ხმა. აქ ამაზე მუშაობდა ერთი წამი გადავიდეს პარალელურად. აი ეს გახლავთ ანტონე ნარტო, ეს არის ძალიან ცნობილი სიურრეალისტების პირადი ფოტოგრაფი, მან რეის პორტრეტია, რომელიც ძალიან მომწონს და ეს კაცი სულ იცოცხლა 52 წელი და 50 წლის უკვე ღრმა მოხუცგავდა ლატანჯიყო, ამბობენ, რომ 300 ელექტროშოკი აქვს საკუთარ თავზე გამოცდილი ძალიან ტრაგიკული რეგისტრაცია. აი ეს გახლავთ ბეკეტი, ეს ჩემი საყვარელი ფოტოა, რომელზეც ცოტა ვისაუბრეთ. ეს კიდევ ბერტოლტ ბრეხტი. მოკლედ დავუბრუნდებით ანტონე არტოს. იმიტომ რომ მოროვიცმა და ბრუკმა როგორც გითხარით შეიმუშავეს პროგრამა, რომელშიც შედიოდა ერთი არტოს პატარა პიესად. ამ პიესას ჰქვია სისხლიანი შადრევანი და ჟან ჟენეს პიესიდან თეჯირები რამდენიმე სცენა. ბრუკმა და მოროვიცმა იცოდნენ, რომ ეს წარმოდგენები არ იყო განკუთვნილი ფართო პუბლიკისთვის, ეს წარმოდგენები განეკუთვნებოდა თეატრალურ მაყურებელს და მიმართული იყო თეატრალური მაყურებისკენ. მაგრამ მოდის აი ეს ჩაიარა 63 წლის სეზონმა. 1964 წელს კი ბრუკი გავს სპექტაკლს, რომელიც გარდამტეხი იქნება მე-საუკუნის 60-იანი, არა მარტო 60-იანი წლებს, არამედ მთლიანად თეატრალური სამყაროსთვის. ამ სპექტაკლზე მოგვიანებით ნობელის პრემიის ლაურეატი იშვიათი შემთხვევია რომანებში ხსენება დოკუმენტურად რეჟისორის და სპექტაკლების. და აი ეს მარიუს ვარგას ლიოსა, ცუდი გოგოს ოინებში, იქ ეს პერსონაჟი რომ მოგზაურობს, მოხდება ლონდონში და მოხდება სწორედ აი ამ სპექტაკლზე. ბრუკის და იქ წერს, რომ მე მსგავსი აქამდე არაფერი არ მინახავს. ეს ხო რაღაც თან გაუგებარი, თან ძალიან მნიშვნელოვანი და თან ძალიან დიდაქტიკური. იქიდან რომ გამოვედი, ღამეების განმავლობაში მე ვფიქრებოდი და ვფიქრობდი, როგორ მიაღწია ესეთ ჰარმონიას, აი ესეთი ქაოტური ხერხებით ბრუკმა. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი სპექტაკლი, ამიტომ ვერც ვერ ავუვიდი. სპექტაკლის მთლიანი სათაური იყო დევნა და მკვლელობა მოქალაქე მარატისა შესრულებული ფსიქიატრიული სამართლობის არტისტული დასის მიერ ბატონი დესადის ხელმძღვანელობით. ეს აიგუნის გერმანელ დრამატურგს პიტერ ვაისს, ჩვენთვის ცნობილია როგორც მარატსადი, მარატსეიტის დადგმაში. გერმანულ დრამატურგს ეკუთვნის პიტერ ვაისს. გერმანიაში ამავე წლებში იბადება ეგრეთ წოდებული დოკუმენტური დრამა, შესაბამისად დოკუმენტური თეატრიც. 62 წელს ვაისს წერს პიესას გამოძიება, ეს არის ტექსტი მთლიანად აღებული საგამოძიებო მასალებიდან, ოღონდ ეს ტექსტი არის მთლიანად გარითმული და პოეზიის სახე აქვს მიცემული. მაგრამ ჩვენ ამ ტექსტზე არ ვსაუბრობთ, ჩვენ გადავართ ისევ მარატსადზე. მარატსადში მოქმედება თამაშდება 1808 წელს, როცა დესადი შერატონში იმყოფება და იქ აგროვებს დასრულიერად დაავადებულებისგან. არ და შეცდომაში შეგიყვანოთ, ეს სპექტაკლი არ დაუდგავდეს, მაგრამ იქ დგამდა თავის სპექტაკლებს, წერდა პიესებს, სხვა სპექტაკლები ჰქონდა. მთელი პიესა აგებულია დესადის და მარატის კამათზე. მარატი, რომელიც ვარაუდობს რევოლუციის მოხდენას და საზოგადოების განთავისუფლებას და დესადი, რომელიც ცდილობს, რომ ეს შეუძლებელია. მაგრამ თავად რევოლუციის დაშვება გვაძლევს რეალურ ცხოვრებას. სწორედ ასეთი დაშვება გვაძლევს განთავისუფლებას პირობითობებისგან და ყოფიერების ბორქილებისგან. და ამ დაშვებისას ადამიანის ცხოვრება რეალური ხდება. დესადი იმარჯვებს მარატზე. შეუძლებელია გარდაქმნები ამ დროს
აი ამ დროს სიუჟეტი გამოდის პირველ პლანზე, აქ არის რეალობა, ეს არის ნაპოლეონის ეპოქა 1808 წელია და ეს სპექტაკლი წესრიგა დამთავრდეს ნაპოლეონის დიდებით და მისთვის მიძღვნილი დიდი რამბები. სპექტაკლის მსვლელობისას, როცა შეშლილები თამაშობენ, წარმოგიდგენთ, აი შეშლილებმა უნდა ითამაშონ მარატი, კორდელია და ანტონი, ისინი უნდა გადაიქცნენ ისტორიულ პერსონაჟებად და ამ პროცესში დაკარგონ საკუთარი თავი. და ეს შერატონის სიტუაცია მეორდება. ფინალში ნაპოლეონის კანდიდატის მაგიერ წარმოიქმნება ბუნტი, ეს სანიტრები და ისინი იწყებენ ამ ბუნტის ჩახშობას, ყდება ცემა-ტყება და ანაწილებენ ამათ თავთავიან ოთახებში. ესე იგი, აქ არის ნაჩვენები რევოლუციის პერმანენტულობაც და პიროვნულობის გადალახაც. როგორ ხდებოდა ეს გარდასახვა, რა ფორმით ხდებოდა ეს? გროტესკულ ფორმაში, სწორედ ხვის თამაშისას, ადამიანი საკუთარ თავში პოულობს თავს. ნიშნულოვანია ეს გადასვლები ერთი საფეხურიდან მეორეზე. რეალურად ისტორიული სიუჟეტია, ხო? და თანამედროვე მსახიობები, რომლებიც გადადიოდნენ რეპეტიციებს და ეძებდნენ პათოლოგიურ საკუთარ არსებაში, რაც აიგივებდა მათ ამ სულიერად დაავადებულებთან. და უკვე ამ ორმაგ შემადგენლობაში პოულობდნენ საერთოდ თავის ისტორიულ პერსონაჟთან, რომლებსაც ასახიერებდნენ. მოკლედ ეს იყო მრავალსაფეხურიანი შესვლა, გამოსვლა როლში და ამ პროცესში. და ამ პროცესში ხდებოდა სწორედ არსის აღმოჩენა და დაბადება. აქ საქმე გვაქვს საერთოდ სხვა სამსახიობო ტექნიკასთან. აქ არ ხდებოდნენ მაგიდასთან, არ სწავლობდნენ როლებს. აქ რეალური ქმედების პროცესი იყო, ოღონდ არა ყოფითი და არა ყოველდღიური, სწორედ ის ხდებოდა, რაზეც არტო 30-იან წლებში წერდა. აქ ხდებოდა მცდელობა არქეტიპულ პერსონაჟებზე გასვლის. არქეტიპებზე გასვლის, უკაცრავ პერსონაჟზე მეტსიყვარული. რა თქმა უნდა, საინტერესოა მწვავე ისტორიები რას და როგორ აკეთებდნენ და გამდნენ ამ დროს, მაგრამ იმიტომ ამოვარჩიე მარად სადირო, როგორც გითხარით, მარად სადმა დიდი ზეგავლენა მოახდინა, როგორც მაყურებელზე, ხელოვნებაზე და არა მარტო საკეთრო ხელოვნებაზე და ყველაზე ნათლად გამოვლინდა აი ეს არტოს იდეები და კონცეფციები, რომელიც მან 30-იან წლებში შექმნა და დაწერა. სამართლიანობა მოითხოვს აღნიშნო, რომ პირველი მცდელობები არტოს სისტემის სცენაზე გადმოტანის ევროპაში არ დაწყებულა. ამერიკის შეერთებულ შტატებში ტრადიცია არ იყო ისეთი ღრმა თეატრალური, როგორც ევროპაში, ხო? ვიცით, ხო? აქ სწორედ ამერიკაში წარმოიშვა პროცესი და ამ პროცესის დაბადებასაც რა თქმა უნდა თავისი მიზეზი ჰქონდა. როგორია ამერიკა? ამერიკა არის ბროდვეის ქვეყანა, ხო? ბროდვეის მიუზიკლები, რა თქმა უნდა, სხვა თეატრებიც არსებობენ, ელია კაზადენტელიო, მაგრამ ფული მოაქვს ბროდვეის, კომერციალიზირებულია ამერიკული თეატრი და იბადება ოფ-ბროდვეი, ეს ერქვა, ანუ ბროდვეის გარეთ თეატრი. ამ თეატრს ქვია living theatre ქვია. აი ეს არის მარაცადიდან ნაწყვეტები. ეს ეს ნახავთ ჯუდით მარინა და თავისი პარტნიორი ბეკი იყო პოლაკის მოწამე არქიტექტორი და მხატვარი და მარინა იყო მარინას იტალიაში ჰქონდა თეატრალური განათლება მიღებული და პისკატორის მიმდევარი იყო. სწორედ ამ ადამიანმა დააარსეს კომერციული თეატრი, არაკომერციული თეატრი, რომელსაც living theatre დაარქვეს. living theatre ნიშნავს ცოცხალ თეატრს, ორნაირი გაგება შეიძლება ამისი და ამავე დროს ის შეიძლება გავიგოთ როგორც ამერიკული სასტუმრო ოთახი, სადაც სტუმრები მოდიან და ყველას აქვს თანაბარი უფლება და შესაძლებლობა საკუთარი თავის გამოხატვის და სადაც სამზარეულოც იქვია და გინდა იბახშმებ და გინდა მთელის საღამოს გაატარებ დებატებში და კამათში.
ეს წყვილი პიესებს თავად წერდნენ 50-იან წლების ბოლოს დაარსდა ეს თეატრი. უარითვეს რამპაზე მაყურებელი და მსახიობები ამ სპექტაკლებში ისე არიან ერთმანეთში გადაჯეჭულები, ზოგჯერ თურიც არის გაარკვიო ვინ არის მსახიობი და ვინ არის მაყურებელი. უარითვეს კოსტუმირებულ დადგმებზეც იდეა ნაღდი ცხოვრების სცენაზე გადმოტანის ესეც არტოსია, მაგრამ ამათთან გაგებულია დილად რომ თქვა პირდაპირი მნიშვნელობით. სპექტაკლი მისტერია ეს 55 წელია, ეს ხო არტოს ტექსტების კრებული, ევროპაში ჯერ საერთოდ არ იყო არტოს დადგმული, როცა ამათმა დადგეს. 50-იანების დასაწყისში დაიწყეს ესეთი მიამბოხე დასის შეკრება. აქ უარითვეს თეატრალურ მანამდე არსებულ ყველა ფორმაზე, ყოფითებაზე, ყოველდღიურობაზე და 64 წელს რაც თქმა ისინი არ იყვნენ გადასახადებს, იმიტომ რომ პოლიტიკურად ძალიან ანგაჟირებულები იყვნენ, კაპიტალიზმს ებრძოდნენ, რა თქმა უნდა არ იყვნენ გადასახადებს და საქმე დაუდგათ ისე რომ დაეჭირა და ამიტომ 64 წელს დატოვეს ამერიკა, თან ევროპა მათთვის იყო ძალიან კარგი ნიადაგი, რომ თავისი შემოქმედება ჩაეთქრათ. 64-დან 78 წლამდე ისინი ძალიან აღარ ტრიუმფალურად დაეხეტებიან მოკლედ ევროპის სხვადასხვა კუთხეში. ეს გასაგებიცა, ეს მოვლენა ანტიკულტურული წმინდა და ევროპულია. იგი შეიძლება დაბადებულიყო ამერიკაში, მაგრამ ის წმინდა და ევროპული მოვლენა მისი ღირსეულად გაცოცხლება და ასახვა ცხოვრებაში ევროპაშია შესაძლებელი. ხეთი არისას ისინი იყენებენ სხვადასხვა სივრცეს, ეს აიდან მოდის ეს ათვისება ქართლის, ადგურის ბაზარი. იბადება ჰორიზონტალური მოდელი, ანუ რა გულისხმობ ჰორიზონტალურ მოდელში, დაგყალეთ საათი. ჰორიზონტალური მოდელი, როცა რეჟისორი არ გვევლინება დემიურგად, არამედ ყველა თანაბრად იღებს მონაწილეობას სპექტაკლის შექმნაში. ისინი არიან აზრის მატარებლები და არა აზრის გამტარებლები. შეχνერი ამბობდა, რომ ამერიკა ტექნიკური პროგრესის მექა, რომ ტელევიზია და კინოინდუსტრია მოსახლეობის ძირითადი მასაზრდოებელია. რა უნდა ქნას ამ შემთხვევაში თეატრმა, როგორ უნდა გადაიჩინოს თავი. ის ვერ იქნება მხოლოდ ცხადია, ის ვერ იქნება მხოლოდ ამბის თხრობელი. ამბავს იყვება ტელევიზიაზე, წახვალაგე კინოში, პოპკორნსა ჩიჩამს და შეიძლება დაიწო, ხო? ვერ იქნება ამის თხრობელი, ამიტომ მაყურებელის ჩართულობა ხდება მთავარი სპექტაკლის მშველობაში. აი, როდის ამტკიცებ, როცა ცოცხალია თეატრი, ხო? შენი მაყურებელი მთლიანად ჩართული უნდა იყოს სპექტაკლის მშველობაში. უნდა დაიბადოს აქ ისეთი თეატრალური ფორმა, რომელშიც მაყურებელიც იქნება მოქმედებაში ჩართული და აზრი ფორმირდება არა დასისგან და რეჟისორისგან, არამედ მაყურებლისგან. თითოეული დადგმა ხდება უნიკალური ამ შემთხვევაში და განსხვავებული. ეს ნოვატორული აფეთქება, რაც შეეხება ლინგვისტიკას, გერტრუდა სტაინის იდეები, შეχνერისთვის და ამათვისაც გახდა ძალიან მნიშვნელოვანი. აქედან იბადება ჯონ კეიჯის იდეებიც. 1947 წელი ითვლება ლინგვისტიკის თეატრის დაბადების დღე და ეს სათაური ითარგმნება და 57 წელი საინტერესოა ძალიან. ესენი ხო ესეთი მიამბოხები და ამოვარდნილები არიან დანარჩენი ამერიკული თეატრიდან. ეს 57 ის წელია, როდესაც ელია კაზანის ტრავმის სახელად სურვილი პრემიერა შედგა. ასევე მილერის ორი პიესა დადგა კაზანმა და ეს ელია კაზანის მსახიობები მუშაობდნენ ტრადიციული მეთოდით და ლის სტრასბერგის მეთოდს ეყრდნობოდნენ და გარდასახვა მნიშვნელოვანი იყო და რა თქმა უნდა ეს სპექტაკლები ძალიან საინტერესო იყო, მაგრამ რატო აღნიშნეთ ეს ლივინგ თეატრი აბსოლუტურად სხვანაირი და აბსოლუტურად განსხვავებული იყო ამ ყველაფრისა. მათ ესენი არიან მეამბოხები, რომლებსაც სულ ეს სწორედ ასეთი თეატრის დამგრევა და განადგურება. აი იმესის ეწვია, რომ იმესის დამგრევა უნდა, ახალი თეატრის შექმნა უნდა. აქ არ
არ იგულისხმება, რომ არა შინაარსი უნდა იყოს სიახლე, არამედ დრამის დამგრევას ვთვლიან. ისინი არიან პოლიტიკურად, როგორც ვთქვათ, მოტივირებულები და სულ მაყურებელს მიანიჭონ მოქალაქის პოზიცია, ანუ მაყურებელი დააყენონ სულ არჩევანის წინაშე და მათი არჩევანი უნდა განსაზღვროს მოქალაქეებმა პოზიციამ. ესეც მთავარია ამ თეატრისთვის. ანუ ახალმა სპექტაკლში მათ უნდა მიიღონ ახალი ენერგია და გამოვიდნენ ჩვეული კომფორტის ზონიდან. აი მხოლოდ ამის შემდეგ, აი ორი ადამიანის აზრით ისინი გახდებიან მოქალაქეები და მათ ცხოვრებას მიეცემა საზეცი. აი სწორედ აქ შემოდის ისევ ანტონე ნარტოს ესთეტიკა. არტო ამბობდა, თეატრი უნდა გახდეს დაუნდობელი, სისხლიანი და არა ადამიანური. თეატრი უნდა გახდეს ცხოვრება, არა ინდივიდების, სადაც ბატონობს ხასიათი. არამედ ნამდვილი მართალი ცხოვრება, სადაც წაშლილია ინდივიდუალიზმი. უნდა გაუზიაროს და ჩაითრიოს მაყურებელი თავისი სიზმრების ნაკადში. და ეს ლივინგსიანაც ამ გზით მიდის. მოქალაქის განთავისუფლება იწყება სწორედ თეატრიდან. ეს თეზისი გაზრდებს ამ თეატრის პოზიციას და მარინას დევიზი იყო დაუმორჩილებულა უსისხლო რევოლუცია, ყველა სპექტაკლს იწყებდა ასეთ. მათი ლეგენდარული სპექტაკლი დადგმული 1959 წელს. მას ქვია მეკავშირე, ან შუამავალია ჩემი ნათარგმნი დაუცებას. ქართულად არ დამხარჯებოდა. მაყურებელი ხდებოდა გაუკვირველ სივრცეში, რომელიც საერთოდ არ გავდა თეატრს. არ იყო დეკორაცია, ნივთები იყო მიხრილ-მოხრილი, სპექტაკლი თითქოს არასდროს დაიწყებოდა და ამავე დროს იქნებ უკვე დაწყებულია. ვიღაც მექანიკოსები გამოდიოდნენ, ნატურები ცვლიდნენ. ძალიან მცნაური, ცუდად ჩაცმული ხალხი იყო გაწოლილი იატაკზე, ზოგი ინექციას იკეთებდა, ზოგი ცხვირს იფხანდა. ისეთი გარემოა თითქოს ესეთი მსახიობებიც არ არიან, უბრალოდ საიდანღა შემოჭრილი ხალხია და საერთოდ ასე ცხოვრობენ. მერე გამოჩნდებოდა ვინმე ტელეჟურნალისტი, რომელიც ითხოვდა, რომ ეხლა ჩვენ აქ ვიღებთ დოკუმენტურ ფილმს ნარკომანებზე და შეხედეთ აი ამ ხორცმეტებს რა ზღვანან და როგორ ყრიან. სპექტაკლის კულმინაცია გახდათ ერთ-ერთი ნარკომანის ზედოზირება და თითქოს ის ხდებოდა სცენაზე. ჟურნალისტები სწრაფად აგროვებდნენ ამ თავის მოწყობილობებს და გარბოდნენ, მაყურებლები ძალიან უცნაურ სიტუაციაში ამოჩნდებოდნენ, უეცრად ვინაიდან მეთვალწინ ხდება ის, რისთვისაც საერთოდ მზად არ არიან, ხო? ადამიანი ცუდად ხდება და არ იცი რა ქნა. სინამდვილეში ნარკომანი არ ხდება და მაყურებელიც ამოისუნთქავს და დანაშაული აღარ არის. მიუხედავად იმისა, რომ ეს ხერხი გარკვეული თვალსაზრისით იყო ნაივური და შემდგომ წარმოდგენებზე მაყურებელი უკვე მზადაა სიტუაციის ასეთი განვითარებისთვის, მაინც ამ დადგმამ გამოიწვია მაყურებლის გარდაქმნაც. თუ არისტოტელეს თეატრში კერძოდ ტრაგედიების ხილვისას, ან თუნდაც შემდგომ დრამების ხილვისას, მაყურებელი მუდმივად გამარჯვებულია, იმიტომ რომ იცის, რომ როგორი პერსონაჟი და როგორი გმირიც არ უნდა იდგეს სცენაზე, ის აუცილებლად არ მოხდება ან დამარცხდება. ამ შემთხვევაში მაყურებელი იმის მონაწილეა, რაც არ იცის. არ იცის ტექსტი, ასე წარმოდგენებში მოვლენილობებით სავსეა მოქმედება. 1973 წელს კიდევ ერთ სპექტაკლზე მოკლედ ბეწვით მერესხოზე გადავედი, კიდევ ორი რამონდა მოვასწრო. 1973 წელს დადგამენ ესენი ბრიკი, ესე ქვია სპექტაკლს. ეხლა ვერ ვიტყვი ამ სპექტაკლში პირდაპირ ერთვებოდა მაყურებელი, მისგან მაინც, მაგრამ მისგან მაინც მოითხოვებოდა მოქალაქეობრივი პოზიციის არჩევა. ბრიკი ციხეა, ესაც არსებობს საზღვაო პროექტ-ჯარისკაცებისთვის. და აი როგორ გააკეთა იცი, აი გისოსები რო ჩანს, აი ბრიკიდან არის ის ფოტო. გისოსების იქით იყო სცენა და აქეთ იყო მაყურებელი და ისმოდა კითხვა, ვინ უფრო ციხეშია, ეს ჯარისკაცები თუ მაყურებლები. მსახიობები გასაგებია, რომ არ ქმნიდნენ ფსიქოლოგიურ ხასიათებს, არამედ ისინი ქმნიდნენ სოციალურ ტიპაჟებს, განასახიერებდნენ. მარინა, რომელიც იყო ამ სპექტაკლის რეჟისორი,
ერთ დღეს ერთ ნაწილს აყრიდნენ, ერთ ნაწილს ანიჭებდნენ, აყენებდნენ უფრო სწორედ შეურაცხყოფას, დამცირებას და აყრიდნენ ფიქსებას, მეორე დღეს მეორე ნაწილს და ეს იყო ილუსტრაცია როგორ შეიძლება ადამიანი გაანადგურო და დაამცირო. ამ შემთხვევაში მაყურებელიც იყო დამცირებული, იმიტომ რომ ვერავით ვერ ეხმარებოდა ამ სამხედრო დამნაშავეებს. ერთი სიტყვით ამ თეატრში ნაწილობრივ მაინც განხორციელდა არტოს სისტემა. 1960-იანი წლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჟან-ლუი ბაროს სახელი. ის იღებდა მონაწილეობას არტოს ექსპერიმენტებში თავის დროზე, მაგრამ მას ვერ დავარქმევთ არტოს მოწაფეს, სინამდვილეში ისის და არტოს ძიულების მოწაფეები და სიურრეალიზმის დროც ერთად გამოიარეს. ის იყო მსახიობი და რეჟისორი და ჰქონდა 60-იან წლებამდე უკვე დაგროვებული ჰქონდა თავისი სამსახიობო და სარეჟისორო ისტორია. ის იყო კომედი ფრანსეზი არის საფრანგეთის ერთ-ერთი გამორჩეული თეატრი, სადაც სხვადასხვა დარბაზებია და იქნება სხვადასხვანაირი სპექტაკლები. იყო რეჟისორი და მსახიობი ამ თეატრის, სწორედ კომედი ფრანსეზში აქვს 40-იან წლებში დადგმული რასინის ფედრა და შექსპირის ჰამლეტი. 45 წელს ის დატოვებს კომედი ფრანსეზს და არსებს საკუთარ თეატრს. ეხლა უკვე მივდივართ 59 წელს მას დანიშნავენ მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი თეატრი, სახელმწიფო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელად, ეს გახლდათ ოდეონი. ოდეონი არის კომედი ფრანსეზს და მეორე ოდეონი. 19 საუკუნის ბოლოს საერთოდ კომედი ფრანსეზის ფილიალი იყო ოდეონი. დანიშნეს თუ არა ჩვენი კაცი იყო ეს ჟან-ლუი ბარო და მითხრა რა უნდა ეკეთებინა. მას უნდა ახალი დრამატურგია კომედი ფრანსეზს ემსახურებოდა კლასიკას, მას ახალი დრამატურგიაზე უნდა დაეწყო მუშაობა და პირველი სპექტაკლი, რომელსაც ის დადგამს, ეს არის იონესკოს მარტო რქა. მერე თავად ითამაშეს ბეკეტის ბედნიერ დღეებში, თუმცა ეს მისი დადგმა არ იყო, როჟერ ლერი იყო რეჟისორი. ის კლასიკასაც დგამს, მაგრამ რეპერტუარის დიდი ნაწილი დათმობილი აქვს თანამედროვე დრამატურგიას. და ოდეონისგან 60-იან წლებში ბარო აკეთებს პარიზის ერთ-ერთ წამყვან და მოკლედ ოდეონს გადააქცეს პარიზის ერთ-ერთ წამყვან თეატრად. ერთ-ერთ კი არა საუკეთესო თეატრად. მაგრამ აქ იჭრება ისევ ჩემო თვითფასება, პოლიტიკა და გეოგრაფია. 1968 წელი დგება. ოდეონი არ გახლავთ პარიზის მარცხენა სანაპიროზე, სადაც პარიზის თეატრების უმეტესობაა გამაგებული. ის გახლავთ ლათინურ კვარტალთან ახლოს მარჯვენა სანაპიროზე. და რომ დაიწყო ეს სტუდენტური აჯანყება, მთავრობამ შეიყვანა სამხედრო ძალები ლათინურ კვარტალში და ეს გამოქცეული სტუდენტები პირველი მოხდნენ ოდეონის კართან. მოხდა ისე, რომ დაიბითიმოდიან ხო ეს სტუდენტები, რაზე ვლაპარაკი ლექციის დასაწყისში, რომ მათ უნდათ არსებული წყობის დამგრევა, ან უნდათ ბურჟუაზიული წყობის შეცვლა სხვა წყობით, ხო? და ბაროს ეს საერთოდ არის. ანუ ბარო არაფერში არ ეთანხმება ამ სტუდენტებს, მაგრამ იღებს გააზრებულ ეთიკურ გადაწყვეტილებას და აღებს თავის თეატრის კარს და უშვებს ყველა სტუდენტს თეატრში. იმ დღესვე იცის ჟან-ლუი ბარომ, რომ არავინ აღარ დატოვებს მას თავისი აწყობილი დაფრიალებული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელად და არც რჩება მე ამ გოხე სტუდენტებთან ერთად, არ ვიცი ხო ზუსტად მეორე დღეს დატოვა თეატრი თუ მესამე დღეს, მაგრამ მოკლედ თოვებს ოდეონს. და ვინ განთავისუფლა, ვინ იყო მაშინდელი საფრანგეთის კულტურის მინისტრი. მაშინდელი საფრანგეთის კულტურის მინისტრი გახდათ ეგზისტენცია უნიკალური პიროვნება სხვადასხვა. ეგზისტენციალისტი, მწერალი, ესეისტი და ძალიან გავლენიანი სამგულისხმო პოლიტიკურ ძალაუფლებას ამ შემთხვევაში. გავლენიანი ადამიანი ეგზისტენციალისტების წრეში, რაც ტრიალებდა და დუღდა იმ დროინდელ პარიზში, ვიცით ხო,
გავლენიანი ადამიანი იყო, მას ერქვა ედუარ მალბრო და ისინოს განაცხადებას, რომ გაუშვას ჟან-ლუი ბარო თეატრიდან. ბარო რა თქმა უნდა არ იკარგება თავის თეატრის და იმავე წლის დეკემბერში უკვე პრემიერას უშვებს, მაგრამ ეს არის ტრაგიკული ბედისკაცია ესეც ამ მხრივ. ძალიან ძნელია ეს ამდენი წლის ნაშრომი დატოვა გამზადებული და თან მოხსნა, ხო როგორ ჩვენთან ახლა. რთულია, ორი რამე ეჯახება, ხო ერთმანეთს, ერთის მხრივ ეს აღუნტებული, აჯანყებული ახალგაზრდობა, ახალი იდეები და შენ რომელიც ძალიან კარგად იცნობ თავს, არ უთანაბრებ ამ იდეებს, მაგრამ ხარ პიროვნება და აკეთებ ეგზისტენციალურ არჩევანს, ხო? აკეთებ იღებ შენ თავზე პასუხისმგებლობას და ტოვებ ყველაფერ ამას. არსებს ქირავს ძველ სადგურის შენობას და სწორედ აი აქ გამართავს პრემიერას. ეს არის მოსამზადებელი რეპეტიციები სპექტაკლს ქვია რაბლე. შინაარსით სპექტაკლი მთლიანად არის გარდამტვარად არასწორელი. რაბლე არ არის მოქმედი პერსონაჟი, მაგრამ იმიტომ არ ქმნებს ის ამ სპექტაკლს რაბლეს, რომ ყველაფერი რაც შეიძლება დაუპირისპიროს სტიქიურობას, გუნდს და სახელმწიფო მანქანის ტერორს, ეს არის მხატვარი და ეს არის შემოქმედი. იქ არ იყო რაბლე პერსონაჟი, ის შექმნილი მოცემულობიდან იბადებოდა. მაყურებელი სამი მხრიდან ერთხა სცენას, აი ამ ფოტოზე ჩანს, რა ვიცი, შორიდან ჩანს, მე შეგიძლია დაათვალიეროთ. იყო ფიცარნა და სამი მხრიდან ერთხა და ფიცარნაგიც იყო გადებული მაყურებელთა დარბაზზე. ეს ფიცარნაგის განვითარება ალბათ რო არის კაბუკის თეატრის ხერხი, აფრონული გზაფი ამას და დღესაც ძალიან ხშირად იყენებენ რეჟისორები. პერსონაჟები, რომლებიც გადაიქცევიან მე-20 საუკუნის მოღვაწეობას და ერთდროულად შუა საუკუნეების იმედებაც მიმდინარეობს. 15 მსახიობი თამაშობს ესენი ჩანან ათეულობით პერსონაჟს ამ რომანიდან. Απხედავთ სტიქიურ თამაშს, ეს სპექტაკლი არ იყო მიმართული ძველი ზრგერევისკენ, არამედ პირიქით კულტურული ღირებულებების აღდგენისკენ იყო მიმართული. სპექტაკლი იყო იმპროვიზაცია, ეს მსახიობები პირდაპირ სცენაზე იცვლიდნენ ტანსაცმელს, იცვლიდნენ კოსტუმებს და მაყურებლის თვალწინ გადაიქცევდნენ პერსონაჟებად. ჩადიოდნენ გაშლილი ტრანსპარენტებით მაყურებელთა დარბაზში და მღეროდნენ და მათთან ერთად მღეროდა მაყურებელიც. ეს იყო კარნავალური სპექტაკლი, თამაშის სტიქია უპირისპირდებოდა ქაოსსა და აბსურდს, რაც გარშემო და რეჟისორის ცხოვრებაში ხდებოდა და მოხდა უკვე. აი ეს არის ის, რაც საკმაოდ ნიჭიერა და წარმატებულად განახორციელა რაბლეში ჟან-ლუი ბაროს. ეს სპექტაკლი აჩვენებს 60-იანი წლების ტენდენციას თეატრალურობიდან გამოსვლის აუცილებლობაზე. გადაიხაროს უნდა თეატრი ეპოსისკენ, რიტუალისკენ, არქეტიპისკენ, მითოლოგიისკენ. ეს ყველაფერი კი რეალიზდება 70-იანი წლებში. მაგრამ ეს ჩანასახი 60-იანი წლებში ვხედავთ. კიდევ ერთ ადამიანზე მოგიყვეთ ამით. გროტოვსკიძეც მინდოდა, მაგრამ ვეღარ მოასწრე. გროტოვსკის მნიშვნელოვანი ფიგურა 60-იანი წლების და მანაც შექმნა თავისი ღარიბი თეატრისკენ ხო თეორია და იქ იყო ინდური სწავლების და სხეულის სულიერება და სხეული გროტოვსკისთვის იყო ერთი მთლიანი და სხეულის ვარჯიშის ხარჯზე აღწევდა სულიერი მდგომარეობის გაუმჯობესებას. ამიტომ იყო რომ გროტოვსკის სპექტაკლები 99-ზე მეტი არ დაიშვებოდა. თავიდან 20 იყო და 10 და მე 90-ზე. მე მინდა გითხრათ ჩვენთვის უფრო ნაკლებად ცნობილ ადამიანზე მინდა მოგითხრათ და თან ხალხზე ეს იყო არიანა მუშკინა და მან 1964 წელს მან დაარსა მზის თეატრი, სიეტლ მზის თეატრი. პირველი სპექტაკლი ამ თეატრში გაითამაშეს გორკის პიესა, მაგრამ ამის შემდეგ 40 წელი რუსული არაფერი აღარ უთამაშიათ.
ლაკალს თავად რუსული ფესვები აქვს, მამამისი კინოპროდიუსერი იყო რუსეთში, მაგრამ ის საფრანგეთში დაიბადა 1939 წელს. თეატრი დააარსა შემოგარენში, გათვლილი იყო დემოკრატიულ პუბლიკაზე, კოლექტიური შემოქმედების ტოტალური ზემოქმედება სურდა მას ფართო მაყურებელზე, ეს იყო არიანას მიზანი. გაარკვევა და მის მსოფლიოში აღიარება მოხდა სწორედ 60-იანი წლების ბოლოს. ეს იყო რეაქცია იმაზე, რაც ხდებოდა აი ამ 10 წლის განმავლობაში და რაზეც ასეთ ვისე ვისაუბრებ. და რეალიზაცია თავის თავში ამ მოვლენების მოახდინა მან სპექტაკლი 1789. ისტორიულ ტექსტებზეა დაყრდნობილი 70 წელს გამოსის ამ სპექტაკლს. 1789 წელი ვიცით, რომ არის ფრანგული რევოლუციის დასაწყისი, ხო? ჩვენ ვხედავთ სივრცეს, ეს არის არსენალის შენობა პარიზიდან მოშორებით, აი ხედავთ ალბათ როგორი სივრცე არა, გადახურულია, ხალვათი სივრცეა. აგურის გადახურვა იყო, დასაჯდომი ადგილები მოწყობილია კარის ფორმა აქვს ამ დარბაზს და 4 მხრიდან, მაგრამ და გამთვალისწინოთ, რომ შუაშიც მაყურებელი ზის, ეს არ არის სათამაშო მოედანი. სათამაშო მოედანი განთავსებულია 8 ფიცარნაგზე. შუა საუკუნის ხელი შემოდის, რომელიც ეს ფიცარნაგებიც ამ კარის წყობას მიყვება. 3 დიდი ფიცარნაგია და დანარჩენი მომცრო და ერთმანეთს უკავშირდებიან ფიცრის ბილიკები. მაყურებელი კი ყველაფერ ამის შუაგულშია გამაგებული. სიმულანტური მოქმედება პარალელურად. პირველ რიგში სიუჟეტი იწყება მეფის, რომელიც ლუდოვიკო მე-16-ზეა საუბარი, რომელიც გარბის გერმანიაში სხვის სახელს ამოფარებული და მას იჭერენ. ეს თამაში ხდება ძალიან პომპეზურად, აი ისე როგორც ეგრევე ისტორიის წიგნს კითხულობ, ხო? და შემდეგ ქმედება უბრუნდება საწყის, რევოლუციამდე პერიოდს და ფინალში ის აღარ არის მეფე ლუდოვიკო მე-16, არამედ ადამიანი პოლიტიკურ ბრძოლაში დამარცხებული. მაგრამ საქმე არ გახლავს ამბის ინტერპრეტაციაში. თუმცა მაყურებელს ეს ეხმარება ამ ყველაფრის გადააზრებაში, მაგრამ საქმე მაინც არის ესთეტიკაში, თუ რა ხდებოდა სცენაზე. სხვადასხვა სცენა დადგმულია სხვადასხვა კუთხიდან, სხვადასხვა თვალსაზრისით უნდა შეხედოთ და სხვადასხვა კუთხიდან ამ სცენებს. და ეს სცენები თან პარალელურად დადგმულია სხვადასხვა ჟანრში, რომლებიც ფაქტობრივად ერთდროულად მიმდინარეობს. წარმოვიდგინოთ, იქ არის გლეხის ქოხი, თუმცა სცენაში ქოხი არ არის, უბრალოდ რამდენიმე სკამი დგას, იქვე მშობიარე ქალი ზის, იქვე რაღაც ტაშტებია, ვარცლები, თუ ტაშტი როგორ არის? ვარცლებია განლაგებული. ვარცლი ბედროა. ტაშტი არ ვიცი. ალბათ ტაშტი. სად? აკალმავდა იმ მშობიარას და ამ დროს თავადი გუზდება ნადირობიდან, აი ამ თასში ჩადებს თავის ჩექმი აფეთე და ამ ჩექმებს ირეცხავს ამ ქალის სათოში, ტაშში, ნო? და მომენტში ქალს ეწყება მშობიარობა და მშობიარობს. პარალელურად სხვა სცენაზე გლეხის ქალი მიირთმევს თავის საცოდავ წვნიანს, ამ დროს მოდის იმისი თავადი და თქოს, რომ გადამიტანე სასწრაფო ჩემი გადასახადები და ესე უბრალოდ ფული არ აქვს და ეს თავადი ამ საჭმელს შეასხავს სახეში და ეს მოთქვამს, რომ სადივი აღარ აქვს და დაუხარჯეს. მესამე მოედანი გლეხი ბრუნდება სამუშაოდან ხელფასის გარეშე და მას მთელი ოჯახი დაესწრება თავს და საქმე იმამდე მიკითხავდა მიდის, რომ ამ გლეხს შემოაკვდება საკუთარი თინეიჯერი ვაჟი, იქ დედაყვილის რო შვილი მოუკლეს. მოკლედ, ეხლა მე ავწერე სხვადასხვა ჟანრი, ხო? პირველი სცენა ეს არის ნატურალისტური სცენა, მეორე სცენა გახლავთ ფარსი, ხოლო მესამე ეს არის მელოდრამა. თან ეს ამავე სცენა შემხედლებაშია ერთმანეთთან. როცა პირველი მშობიარობს, მეორე ყვირის,
რომ სათიბის გარეშე დარჩა, მესამე ხავის რომ შულს უყარ, ეს ყველა ხმა კი ერთ ყვირილში ერთიანდება, თითოეული მაყურებელი ხედავს თავის სპექტაკლს. მას ხანდახან საშუალება ეძლევა ჩაერთოს ქმედებაში და გაერკვეს მსახიობი და მაყურებელი. შემდეგ ლუდოვიკ მე-16 იღებს და მოვჩები რა მალე რა მე ხმას უწევ და ვიღლები. ლუდოვიკ მე-16 მიბრძანე. შემდეგ ლუდოვიკ მე-16 იღებს გადაწყვეტილებას კონტაქტი დაამყაროს ხალხთან და ეურთიერთოს ხალხს გასაჭირი დაუბრუნდა და გადაწყვეტა ერთ წერტილში მოათავსოს თავისი საჩივრები და სურვილები, ამისთვის ჭირდებათ ბათის ფრთა. და სცენაზე ხდება ქაოტი, აი სცენაზე გამოვიან ბათები, ეს მაყურებლებს და მსახიობებიც დაძლებენ ამ ბათებს, ბოლო ამოაძრობენ ამ ფრთას გასვლიან, მაგრამ რა ხდება, აღმოჩნდება, რომ რეკრეატიულ ციგნურია და არ არის სცენა კითხვა. ვინდა წერს წერას, მიდიან რომელიღაც თავადის ბატონის მოურავთან და ეთხოვენ რომ გამოწერა წერილი. იქ გარნახებთ ეს წერს, რა თქმა უნდა, თავის სათქივარზე და ბიჭო გამაძნა კარნახებ. მე ესწავლებს თავის ბატონს ამ წერილს, რომელსაც მეფეს უნდა გადასცეს. ბატონის რა თქმა უნდა ჩაწერს თავის სურვილებს და მოსაზრებებს. მოკლედ ეს წერილი რომ მივა ადრესატამდე, ანუ მეფემდე, იქ ლეხების სურვილებიდან რა თქმა უნდა იქ არაფერი არ არის და ეს არის ირონია და გროტესკი, რამდენად შორს არის მოქალაქეებისგან მთავრობა თუ მეფე თუ რაც კიდე პარლამენტი რაც კიდე ის და ეს მაგრამ აი რა ხდება ყველაფერი ეს გადადის ახაც ფარში, ხო? აი ეს ახალი ფორმა, რომელიც ამ სპექტაკლია მიმართულია ისტორიის, ისტორიული თეატრალური ფორმების გადააზრებისკენ, მაგრამ თან გასაგებია, რომ საქმე გვაქვს არა ისტორიულ ფაქტთან, არამედ ამ ფაქტისადმი სამოციანელების დამოკიდებულებასთან. ეს დამოკიდებულება ბევრად მნიშვნელოვანია, ვიდრე ისტორიული ფაქტი. მარტო სიუჟეტური ხაზი კი არ არის მნიშვნელოვანი, პარალელური მოქმედებები, მრავალშრიანობა, ერთმფრიანი ჟანრის არარსებობა. წლების ბოლოს თეატრალურ ხელოვნებაში აი ამ შემთხვევაში შეიძლება ვისაუბროთ იმ საერთო ტენდენციებზე, რაც იბადება 60-იანი წლების ბოლოს თეატრალურ ხელოვნებაში. თეატრი ტოვებს თავის საზღვრებს და უერთდება მითოსურ სტრუქტურას. ეპიკური ტილოს შექმნა ხდება თეატრის ამოცანა. ეპიკურში სტრუქტურას გულისხმობ, ყველაფერი ხდება პარალელურად, ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია, რთული დამაკავშირებელი ძაფები და არა სწორხაზოვნად და პირდაპირ მნიშვნელობით. ყველაფერი ამის დანახვა ჩვენ შეგვიძლია აი მოკლედ განხილულ სპექტაკლებში, რომლებზეც დღეს გვქონდა საუბარი. და აი ამ დროს იწყება სწორედ ნელ-ნელა გადასვლა 70-იან წლებზე და 71 წელს დაწყავს ბრუკი თავის ზაფხულის ღამის სიზმარს. ეს სპექტაკლიც არის ბრუკის ლეგენდარული სპექტაკლი, მაგრამ აი ამ სპექტაკლამდე რომ ისულიყო მანამდე, ამის თვამდე მანამდე დაედგა მეფელირი უნდა დაედგა, უნდა დაედგა, მაგრამ ეს კაცი იყო სულ ეძებდა და სულ იყო თანხმედრაში ეპოქასთან და მიმდინარეობასთან. თუ არცოსთან მაგასაც დააგვიანდა. პატარა იყო და დიდი მადლობა ყურადღებისთვის.